Tu da etsemi, is samodgomashi ar dagekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. მოსახლეობა საჩხერის, მოყვარულია გაჩხერის. ლექსი კოტე ყუბანეიშვილისა. გამარჯობა. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე. ტრადიციულად ერთმანეთს ხვდებით რადიო ძველი ქალაქის ტალღებზე, FM 107.9-ზე. ლევან ვასაძეზე უკვე აღარ მეცინება. სულ გაუტია. ამჯერად ბიზნესმენი ლევან ვასაძე საჩხერის საპატიო მოქალაქე გახდა. არც მეტი, არც ნაკლები, რაიონის საგრებულოს თავმჯდომარის განკარგულებით მას საჩხერის საპატიო მოქალაქის წოდება მიენიჭა. ცნობისათვის ეს პატივი ჯერ არ ჰქონია ამავე რაიონის მკვიდრს, ცნობილ ბიზნესმენთან მეცენატს ბიძინა ივანიშვილს. განკარგულების ასლი, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა, გასული წლის 25 დეკემბრით თარიღდება. მასში ვკითხულობთ: მიენიჭოს საჩხერის საპატიო მოქალაქის წოდება ბატონ ლევან ვასაძეს, ბრწყინვალე მეცენატს და დიდ მამულიშვილს, ქვეყნისათვის გაწეული ღვაწლისთვის? რატომ, კაცო, რატომ, რომელი ღვაწლისთვის? ჯერ ჩვენ მისი გაკეთებული არაფერი გვინახავს, თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ანტიევროპულ განცხადებას და სევდიან ლექს: ბედნიერება მითხრა ნუ მეძებ. იქნებ ვინმე მართლა აგვიხსნას, რატომ მიანიჭეს ლევან ვასაძეს საჩხერის საპატიო მოქალაქის წოდება? ნუ თუ რაინდობა არ გულისხმობს საჩხერისათვის წვლილსაც. ამის შემდეგ მე მეგონა მხოლოდღა ნობელის პრემია ჰქონდა დარჩენილი, მაგრამ არა, ახლა მისი ამბიციები, რომ ვიცი, ქვეყნის 80-მდე ქალაქსა და რაიონის მიერ მოითხოვს აღიარებას. საქმის მაკეთებელი კაცი ტიტულებსა და სიგელ გუჯარებს რომ არ ეტანება, ეს კარგად ვიცი, მაგრამ იქნებ რიგით საჩხერებისთვისაც ეკითხათ ან აეხსნათ, რა გაუკეთა ვასაძემ საჩხერეს. სანამ საჩხერლების სახელით ვინმე ილაპარაკებდეს, დისკუსია მაინც გაგემართა თქვენი ხალხო. ფეისბუქით მიმართა საჩხერლებს საჩხერის მკვიდრმა, ილიაუნის უნივერსიტეტის ნამდვილმა პროფესორმა ბერიკა შუკაკიძემ. ახალგაზრდა პროფესორმა აქვე ირონიულად აღნიშნა: საჩხერის საფეხბურთო გუნდ ჩიხურას საპატიო კაპიტნად ან მწვნელად ხომ არ აგვერჩიაო, ან გუნდის ექიმად. რა უჭირს მერე? მეტიც, ტატანაშვილი ზესტაფონმა წაგვართვა და თავდასხმაში გვიჭირს და იქნებ იგვიკადროსო. აბსტრაქტული, ალოგიკური იუმორი ყველა დროისათვის კარგია, მაგრამ ჩვენ ვეღარ გავიცინებთ, ბატონო რაინდო. თქვენ უკვე ძალიან გაუტიეთ. ამდე ხანს ეჭვი თქვენს მსოფხედველობაში გვეპარებოდა, ახლა უკვე გემოვნებაშიც. რასაც ბოლო ერთი წელია თქვენ აკეთებთ, მშვენივრად ვიცი, ყველაფერმა ამან სიცილი უნდა მოგვაროს ადამიანს, მაგრამ აი გიყურებს და ვტირი. ვასაძის მიერ წახალისებული უფულო ბაგრატიონებიც კი აღარ ჩანან უკვე ისე სასაცილო, როგორც თავად ვასაძე. ბატონო ლევან, მოგმართავთ როგორც რაინც. ჩვენ თქვენს მხარდამჭერებს ყველას გვაღელვებ და თუ რას მოიმოქმედებდით, რა იქნებოდა შემდეგი? არ დაგიმალავთ, ეჭვი ნობელის პრემიაზე ჰქონდა. ხო, ისაოცრებავ, ამ ხელა ვარდნა. რაინდობიდან კაცი საჩხერის საპატიო მოქალაქე ხდება. წარმოუდგენელი ამბავია რა. ეს უთუოდ ძნელი ასახსნელია. ჩემი აზრით ეს ტრაგიკული ამბავია. დღევანდელ გადაცემაში მინდა შევეხო საშობაო ეპისტოლეს ამბავსაც. მე რა თქმა უნდა ძალიან შორსა ვარ იმ აზრისგან, რომ ჩემი შვილების ჩასახვის მეთოდი რამენაირად განსაზღვრავს მათ მომავალს. უბრალოდ გულსაწყვეტია, რომ ამ ქადაგების შემდეგ შეიძლება სხვა ჩემზე უფრო მორწმუნე ადამიანებმა უარი თქვან ამ შესანიშნავ შესაძლებლობაზე: ყავდეთ შვილი. და მეორე, ამ გზით დაბადებული ბავშვები პატრიარქმა უარყოფითი ნიშნით განასხვავა. ტრადიციული სქესობრივი კავშირი დაბადებული ბავშვებისაგან, რაც ძალიან სახიფათოა ჩვენ საზოგადოებაში. ახლა ძნელი გასაგები არ უნდა იყოს, რატომ დამალავენ მშობლები თავიანთი შვილების ბიოგრაფიას. თუმცა მე არც ამის მეშინია. მე პირდაპირ ვეტყოდი ჩემ შვილებს, როგორ დაიბადნენ. ნუ კომბოსტოში რომ არ მინახავს და წეროს არ მოუყვანია, ამას ჯერ კიდევ პატარაობაში მიხვდებოდნენ. არ მეშინია, რადგან დარწმუნებული ვარ, ჩემი შვილები თავისუფალი ადამიანები იქნებიან, მათ შორის ამ დამოკიდებულებების ზეგავლენისაგან თავისუფალი. უბრალოდ გულსაწყვეტია, რომ ასეთ ოჯახებს ეს ბავშვები ღმერთის საჩუქარი ეგონათ და პატრიარქმა კი უთხრა, რომ ისინი ღმერთის მიერ გამოგზავნილი პრობლემაა. მე ვერ ხვდები, როგორ შეიძლება რომელიმე პატარა ახალი სიცოცხლე იყოს პრობლემა. თუ გწამს, რომ სიცოცხლეს გვაძლევს და გვართმევს ღმერთი, მაშინ ვის აქვს უფლება გადაწყვიტოს, რომ ასეთი გზით გაჩენილი ბავშვების დაბადებაში ღმერთი არ ჩარეულა? და ბოლოს, არავინ იცის, თვითონ მიხვდა ხელისუფლება თუ შეძახილმა ხე გაახმოს პრინციპმა იმუშავა, ასეთი განცხადებების გაკეთება რომ არ შეიძლება, მანაც აღიარა. პრეზიდენტის მოზომილი, ჯანდაცვის მინისტრის პრინციპული და პრემიერ-მინისტრის თანაშემწის კატეგორიული კომენტარების ზედიზედ ნათლად მიუთითებდა, რომ მთავრობა ცოტა უხერხულში ჩააგდო საპატრიარქომ. ეს არის გადაცემა ჯოკერი. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს FM 107.9-ზე. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu shetsdebi, is sakhalkho daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia.
ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.